გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განმაგზობს. ტერაქტების სერია ერაყში 30 ადამიანი დაიღუპა და ასზე მეტი დაიჭრა ქალაქ დივანიაში მომხდარი აფეთქების შედეგად. თვითმკვლელმა ტერორისტმა ხილბოსნეულის ბაზარში სატვირთო ავტომობილი ააფეთქა. მეორე ტერაქტი შიიტებით დასახლებულ ქალაქ ქარბელში მოხდა. აფეთქებას 4 ადამიანი ემსხვერპლა. სირიის ოპოზიციას შემდეგ კვირას მოსკოვს ეწვევა. ამის შესახებ სერგეი ლავროვმა ბრიფინგზე განაცხადა. რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის თქმით, სირიის დელეგაციას მოსკოვში ძალადობის შესაჩერებელ გზებზე იქნება საუბარი. ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლები ამჟამად ქაიროში არაბულ ლიგასთან შეხვედრებს მართავენ. ლავროვი ჟენევის მოლაპარაკებას დადებითად აფასებს და მიაჩნია, რომ იგი კარგი შანსია სირიაში ძალადობის შესაჩერებლად. მსოფლიო ლიდერები სირიაში გარდამავალი მთავრობის შექმნაზე შეთანხმდნენ, რომელიც ოპოზიციისა და სამთავრობო ძალებით უნდა დაკომპლექტდეს. სირიის ოპოზიციის ჯგუფთან შეხვედრას გამოვიყენებთ იმისთვის, რომ გავაგრძელოთ მუშაობა ძალადობის შესაჩერებლად და დიალოგის დასაწყებად ხელისუფლებასა და ოპოზიციის ყველა ძალას შორის. როგორც ამას კოფი ანანის გეგმა ითვალისწინებს და რომელსაც კაიროს უშიშროების საბჭო და ზოგადად საერთაშორისო საზოგადოება უჭერს მხარს. უკრაინის შინაგან საქმეთა ყოფილი მინისტრის პატიმრობა ევროსასამართლომ უკანონოდცნომ. სტრასბურგის ადამიანის უფლებების დაცვის სასამართლომ იური ლუცენკოს დაკავებას პოლიტიკური უწოდა და მისი საჩივარი დააკმაყოფილა. ევროსასამართლომ უკრაინის ხელისუფლებას ექსტრემისტის სასარგებლოდ 15000 ევროს გადახდა დააკისრა. სახელმწიფო ქონების დატაცების ბრალდებით იური ლუცენკო 2010 წელს დააპატიმრეს და 4 წლით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯეს. წყალდიდობა იაპონიაში ქვეყნის დასავლეთ ნაწილში გადაუღებელმა წვიმამ მდინარეების ადიდება გამოიწვია. იოტას პრეფექტურაში დატბორილია საცხოვრებელი სახლები და გზები. ათობით ათასი ადამიანი იძულებული გახდა სახლები დაეტოვებინა. რამდენიმე ადგილას მეწყედი ჩამოწვა. შეწყვეტილია ელექტრომომარაგება, სტიქიას მსხვერპლიც მოყვა. ამ დრომდე დაკარგულად ითვლება ერთი ადამიანი, რომელიც სავარაუდოდ დინებამ წაიღო. დაშავებულთა და დაღუპულთა შესახებ სხვა ინფორმაცია არ ვრცელდება. გამომწვევად ჩაცმულმა ქალბატონმა ავსტრალიაში ბენზინგასამართ სადგურთან მდებარე მაღაზია გაძარცვა. შემთხვევა სამეთვალყურეო კამერამ დააფიქსირა. დანით შეერაღებული ქალბატონი მაღაზიაში მომღიმარე სახით შევიდა და მოულოდნელად მაღაზიის თანამშრომელს დაესხა თავს. ქალბატონმა მაღაზიიდან $360 გაიტაცა და ავტომობილი შემთხვევის ადგილიდან მიიმალა. პოლიციის განცხადებით, მძარცველი სავარაუდოდ 20 წლისაა.